აფხაზეთიდან დევნილი მოზარდები ახალგაზრდულ ბანაკებში მიიღებენ მონაწილეობას. ამ მიზნით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროსა და მოხალისეთა ორგანიზაცია ახალგაზრდობა და ვეტერანები ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოებისთვის შორის ურთიერთობის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. სამინისტროს მიერ დადგენილი კრიტერიუმების შესაბამისად, ახალგაზრდულ ბანაკში მონაწილეობას მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე დევნილი მოსწავლეები და ვეტერანთა შვილები შეძლებენ. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის ბატონ ლევან მგალობლიშვილის ინიციატივით, რომ მაქსიმალურად მხარი დავუჭიროთ ჩვენს დროებით დევნილ ახალგაზრდებს, გავაფორმეთ მემორანდუმი ურთიერთთანამშრომლობის ახალგაზრდების და ვეტერანების ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოებისთვის, რათა ახალგაზრდებმა მაქსიმალურად მიიღონ ინფორმაცია ეროვნულ თავდაცვაზე, უსაფრთხოებაზე. თავდაცვის უნარების განმტკიცება საქართველოში თითოეული მოქალაქის ვალდებულებაა და აუცილებლობა. აფხაზეთის მთავრობასთან გაფორმებული ეს მემორანდუმი კიდე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, ვინაიდან მათთან თანამშრომლობა განსაკუთრებული პასუხისმგებლობას გვამატებს თითოეულ ჩვენთაგანს.